მოგესალმებით. Ძინა გაკვეთილზე მე შევადგინე ვებ გვერდი თბილისზე. შევცვალე შრიფტის ფერი. ახლა გაიხსნება და გაჩვენებთ. ასევე გავასწორე აბზაცები ორივე მხრიდან, ანუ ორივე კიდეზე. Და აბზაცებთან ჩავსვის სურათები. Მოდით ნახოთ კოდი. Კონტექსტური მენიუდან ავირჩიოთ ბრძანება Open Viz და Notepad. ესე იგი, როგორც გითხარით, აბზაცები გავასწორე ორივე კიდეზე. Აბზაცის ტეგი ევიცით P და ატრიბუტი ჩავსვი Align Justify. ასევე ტექსტის ფერი, ანუ შრიფტის ფერი შევცვალე, ეს არის ტეგი font, თავისი ატრიბუტით color, მივანიჭებ ფერი blue. და რაც შეეხება სურათებს, მაგალითად ეს სურათი, მეოთხე სურათი, ვიცით რომ სურათის ტეგია img და ერთ-ერთი ატრიბუტი დავამატე align right. აბზაცშია ჩასმული და მარჯვენა მხარეს იქნება. დღეს მე მინდა შევიტანო ცვლილება ამ ვებ გვერდზე და ჩავსვა ლინკი რევაზ ლაღიძის სიმღერაზე თბილისო. პირველ რიგში მე შევადგენ ახალ ვებ გვერდს, ძალიან მარტივ ვებ გვერდს, ანუ გამოვიძახე Notepad-ი. Ვიცით რომ პირველი ტეგი არის html, შემდეგ არის head, ჩანართის სათაური title, აქ შევიტან თბილისო, დავხურავ titles, დავხურავ heads. ძირითადი ნაწილი, ანუ ბოდი, შინაარსი. ბოლოში, რა თქმა უნდა, დავხურავ ბოდი ტექსტ და დავხურავ html ტექსტ. ამ ვებ გვერდზე, რომელსაც ახლა ვქმნი, იქნება ვიდეო YouTube-დან. შესაბამისად YouTube-დან კოდი უნდა დავაკოპირო. გამოვიძახე ბრაუზერი. YouTube-ზე ვარ. ვეძებ ვიდეოს. თბილისო. პირველივე მაწყობს რევაზ ლაღიძის. გავაჩერებ. ესე იგი, აქ არის გაზიარების ღილაკი. ამ ღილაკზე დაწკაპუნების შემდეგ ვირჩევ ჩანერგვის ბრძანებას. აი ეს ღილაკია. გამოჩნდება კოდი, რომელსაც დავაკოპირებ copy ბრძანებით და ზუსტად ეს კოდი აი ამ ახალ ვებ გვერდში უნდა ჩავსვა. paste ბრძანებით. კოდი ჩასმულია, რომელიც დავაკოპირე, კოდი ჩასმულია. შემდეგ შევინახავ ამ ვებ გვერდს. save-ის ბრძანებით ვინახავ. შევინახავ ჩემს საქაღალდეში, რომელიც არის desktop-ზე, ამიტომ კიდევ ერთხელ გაჩვენებ, ან desktop-ზე ვირჩევ ჩემს საქაღალდეს, ეს არის მე-5 მე-6 კლასი. მივანიჭებ სახელს. სიმღერა იყოს ასე. წერტილი html, გაფართოება აუცილებლად. კოდირების სისტემა UTF-8, კარგად ვიცით ეს და შევინახავ. ესე იგი, შექმნილია ვებ გვერდი, რომელიც შეიცავს აი ამ ვიდეოს და მოდით ვნახოთ ჩემს საქაღალდეში. ნამდვილად შეიქმნა ასეთი ფაილი. გამოვიძახებ
nahav cheitsavs tu ara videos YouTube-idan. Როგორც ხედავთ, ნამდვილად არის, მეტი არაფერი ამ ვებგვერდზე არ არის. Ეს არის რევაზ ლაღიძის თბილისო. Ეხლა ჩემი მიზანია აი ეს ორი ფაილი დავაკავშირო. Ანუ ჩემი ვებგვერდი თბილისზე, რომელიც შეიცავს სურათებს, ტექსტს და სხვადასხვა ინფორმაციას, მე მინდა აქ ბოლოში ჩავსვა ლინკი. Sanam ayam body text davkhurav, ak minda chausva linki webgwerdze simghera. Eis ari akhali tegi, chventvis akhali tegi, a a tegi, tavisi atributit href. Davimoxsovrot. Vanichep sakhels. Webgwerdis sakhels simghera. Da, cum am de tavis capartoibit, tertili HTML. Șemdec texti, romelzec, dați capunit cam în ceva, AS, Cheni, Ahali, Webgordi, Simbrera. Texti, o șemdeci, revers la hicis. Დავხუროთ ეგი. ეგი A. ესე იგი. Კიდევ ერთხელ განვიხილოთ. Ახალი ეგი ლინკია ეს უკვე. A ეგი თავისი ატრიბუტით href. მივანიჭე ფაილის სახელი, ჩემს მიერ შექმნილი. ჩემს მიერ შექმნილი ფაილის სახელი. Ak mititebulia rom Revaz Lagidzis Tbiliso ai am tekstze datsgabunebis shemdeg gaixsneba ai es faili. Shevinakhot. Davkhurav kods. Gamovizakheb, es ari chemi dziritadi webgwerdi Tbilisze, romel cheitsaws links simgheraze Tbiliso. Ixneba webgwerdi. Da boloshi vkhedavt gamochda ais informatsia, am shemtkhovashi es ari Revaz Lagidzis Tbiliso, es ari bmuli, anu linki. Da am tekstze datskapunebit ixneba ukve სხვა ვებგვერდი, რომელიც შეიცავს YouTube-დან ჩასმულ ვიდეოს. Să dar iskidevca